მოგესალმებით, მეგობრებო, ყოველთვის მე წარმოგიდგენ tutorials თუ როგორ დავაყენოთ binder-ი JTA 5-ისთვის, RP-ისთვის. ესე იგი, მოდით პირველ დავიწყოთ იმით, თუ რა არის binder-ი. ბევრს დაგაინტერესებს რა იყო და გეტყვით პირდაპირ. Binder-ი არის მარტივი პატარა პროგრამა, რომელიც ატირუკებს წერს უმარტივესად. ანუ F-ს თუ დააწვევით chat-ში JTA 5-ის chat-ში დაწერს აი ამ ატირუკას. ხო ხდებით? აი ატირუკები ჩემი შექმნილია, ასე რომ არანაირი ოფიციალური ატირუკები ეს არ არის და ისა. ჩემი შექმნა ჩემი დაწერილი რა, ჩემი მომფიქრებული. ესე იგი, როგორ უნდა დავაინსტალიროთ ახლა ეს, ამასაც მოგიყვებით. მოდი ჯერ დავიწყოთ, როგორ უნდა გამოიყენო ეს. პირველ რიგში, რო შექმნით ატირუკას, ანუ დახლაფაზე მიდა რამე, ჩაგ პირდაპირ აი აქ და მერე ინგლისში შეხვალთ F-ს დააჭირეთ და chat-ში პირდაპირ დაწერს და მერე enter და ჩააგდეთ. ხო ხდებით, ანუ chat-ში ატირუკას დაწერს. ეს კარგი იმისთვის არის, ეს binder-ი, შეიძლება ახლა შემეკითხოთ, რომ რაღაცო binder-ი და რაღაცო არა control paste-ი. ეს კარგი იმით არის, რომ აღარ მოგიწევს რა თამაში, რომ ჩაკეცო, ამოკეცო და პატიმებს რომ დაწეროთ. პირდაპირ F-ს დააწვევით, დაწერს chat-ში და აღარ მოგიწევს რა control paste-ი, control v, control c. ძალიან მარტივი პროგრამაა. არანაირი არტვირთავს კომპიუტერსაც თავარია და კარგია, ვისაც ცუდი კომპიუტერი აქვს, სუსტი კომპიუტერი აქვს, არტვირთავს რა ვაფშე კომპიუტერს. პატარა პროგრამაა. ხო, კიდე ბევრს გაინტერესებს ვისაც დავაყენებით რა ერთი ურს, რომ ეს როგორ მოვაშორო, ამას ვერ მოვაშორებ. ბერძერცადი და ვერ მოვაშორე მე. ასე რომ, ნუ ეს სამწუხაროდ ესე იქნება რა. აი ეს მონაკვეთია, ეს პატარა ადგილი მარცხნივ. ახლა როგორ დავაყენოთ ეს ჩვენი binder-ი. ესე იგი, გადავყავთ აი ამ ლინკზე, რომელიც არის აღწერაში. მე თქვენთან სხვანაირად იქნება, იმიტომ რომ ეს ჩემი ატვირთულია და თქვენთან პირდაპირ დაუნლოდი იქნება. დააჭერ დაუნლოდს და დაიწყოს გადმოწერას, რა მოგვი. პირდაპირ მე ჩავიდე დესკტოპზე. მე ვისაც ვინარი არ გაქვთ, ცოტა შეიძლება სხვანაირად დააყენოთ, ასე რომ ვინარიც გადმოწერეთ, რომ ესეთი პაპკა იყოს რა ხო ხდებით. მე binder-ს დააჭერ მარჯვენა კნოპკით, extract to binder დააჭირეთ, ეს აღარ უნდა ესენ ჩავკეცოთ, ესეც გამოთოთ. აი ესეთი გამოიყურო მე როგორც აქ არის რა. და მე დააჭერთ ამას, ამას არაფერი ინსტალაცია პარული, არაფერი ჭირდება ვაფშე, არც ანტივირუსი გამორთვა და რამე. არაფერი ვაფშე. ეს არის ერთადერთი უფასო და კარგი binder-ი რა. მე ანუ შეხვალთ ამ პაპკაში binder და აი ამას ესეთი ესენ დასეულ setting-ები აქვს. ადრე მაქვს აწერილი ალბათ, არ დასეულია რა, ხო ხდებით? ასე მეგობრებო, მე არ მაქვს გრძელი კლავიატურა, ხო იცი, გრძელები როარი, გვერდზე ნამბერ კიპადი როარი, ანუ ნომრები როარი, მარჯვნივ. ასე რომ მე ამებს არ ვიყენებ. ისე გირჩეთ F1-ში ჩაწერეთ და მე ანუ 1 2 3 4 5 6 8 8 ის არის ფლოტი, 8 სლოტში ჩაწერთ და რავი გეყოფათ რა. ეს ახლა შეიძლება ვერ დაგაინტერესებს კიდე, რისთვის შეიძლება გამოვიყენოთ binder-ი. და ატრიკები რისთვის არის რა, სამწები ხარ რა JTA-ში. binder შეგეთ გამოიყენოთ აი მაგალითად როცა კაც ძარცვა. მაგალითად ძარცვა და უნდა დაწერო, ხო, ან control C-ს არ გინდა. პირდაპირ აქ ჩაწერ, ზად გეკნება მე F-ს დააწვევ და თავისი დაწერს რა, ანუ chat-ში. ასევე შეგიძლია გამოიყენო ესენი binder-ი, ნუ ატიგრუკები რა თქმა უნდა, როცა კაც მაგალითად აყენება, ვარი კაცია და გინდა რა აყენო, ხო, პირდაპირ. გინდა რუსული იყოს, ან რუსული არ იცოდა არის ლაპარაკი და რუსულად რამე და პირდაპირ chat-ში გადაწერო, გინდა კაც მნიშვნელობა არ აქვს რა. კარგი binder-ია რა. ერთ-ერთი უფასო binder-ია. მე ვიყენებ ჯერჯერობით კიდე და თუ რამ წესიერება მე გეტყვით, მაგრამ ჯერჯერობით ამას ვიყენებ და კარგი binder-ია. და რავი, იმედია მოგეწონთ მეგობრებო, ხა ჩემი პატარა tutorial-ი ამ binder-ზე, გამოიწერთ არხი და დალაიქეთ. კარგად იყავით და გნახავთ შემდეგში. ჩაუ.